მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით. იმყოფება დღეს გორიდან ჩამოვიყვანე სპეციალურად თქვენთვის ნიკა დოთიაშვილი. ვიმყოფებით CS:GO სკინზე, სადაც ჩვენი პრომოკოდი გახლავთ LCCSGO, რომელიც გაძლევთ 5%-იან დანამატს ბოდიშს გიხდით 10%-იან დანამატს დეპოზიტის დროს და საიზზე თამაშდება 1400 დოლარი. ჩვენი პრომოკოდით ვინც ჩარიცხავს მინიმუმ 10 დოლარს, თან ბევრჯერ შეგიძლიათ გათამაშებაში მონაწილეობა მიიღოთ პირველ ჯერზე თუ არ გაგიმართლებთ დეპოზიტის დროს ეგრევე თუ ადამიანი მოიგებს, ესეთ სურათს უგდებს. ანუ ჩარიცხავს თუ არა შეიძლება უცებ 1100 დოლარიანი დანა დაიცეთ. ეგრევე ხო? ეგრევე სხოდურად. კაი, გამარჯობა მათ თქვენი, გამარჯობათ მეგობრებო. გამოვიწერეთ არხი და ამ ვიდეოზე დავდოთ 1000 ლაიკი, იმიტომ რომ მეც ვერდებ CS:GO და 1000 და უყურე, ეხა უყურე შანსი აქვს აწეული. ნახე რა წერია the chance of obtaining this item how many increased ორჯერ. ანუ ეს სკინი უნდა გათამაშდეს უკვე, ან ამ ვიდეოს მერე, ან არ ვიცი, ანუ ძალიან მალე და ასევე თამაშდება Flip Knife-ი გამოდოპლერი 1108 დოლარიანი და ხელთათმანები 600 დოლარიანი მოგული. სერიოზული თემაა. 796 დოლარი გვაქვს და რა კეისი გავხსნათ აირჩიე მოდი. მოდი ახლა გავხსნათ რამე. როგორი აბა? ცოტა ისეთი ერთი 50 დოლარიანი რა, აი გავუშვათ დავაი. ერთ ცალი? დავაი ჯერ ერთ ცალი გავახუროთ. პროფიტია? არ არის მე მგონი პროფიტი. ვა. ეს რა ცუდი კეისია? უყურე რა შეგვიძლია გავაკეთოთ, დავბუსტოთ. შეხედე უყურე შანსებს ხო ხედავ აქ პროცენტულობა რო წერია. შეხედე ახლა? არა, უფრო მეტს ვიხდით. ხო, ნუ ეგ ლოგიკურია. ნუ აქ ჯესტერ მოუდიც აქვს, რასაც ვერ ვერ გავწყდებით? ჩემი აზრით ერთი შანსი უნდა მივცეთ ამ ნაბიჭვარ კეისს. აუ რა ცუდი კეისია ჩემ. შეგვიძლია მივცეთ შანსი ჩვეულებრივად. ვა. მივცეთ ერთი შანსიც. სადღაც გავარდება დოთი ეგეთი კეისია. უყურე გაჩერდება ეხა? აი. ხო, მე მგონი აღარ უნდა მივცეთ შანსი. მივცეთ შანსი. დამიჯერე დოთი უყურე ვინც ანუ უყურე ერთი რაღაც დაიმახსოვრე ცხოვრებისეული წესია უყურე. ბოლომდე ან წავი გამოიგებ ხო არ გაძვის უყურე 270 დოლარს გავუშვებ და სულ მარტო იზი ძმა უყურე. ოხ. იცადე. უყურე ხა რას ვაკეთებთ? 136 დოლარი. ნუ აპგრეიდებთ სკინებს. ეგრევე 5x და რო წამოიღო ძმა, აჰა. რატო ნერვიულობ ვერ ხვდები შენ ძმობას ვიცი არ. ჩემი კაი რა იყო ჩემ. გავყიდოთ ეხა ეს. ეხა პლუსში ვართ უკვე 790 დოლარი დავიწყეთ. ეხა უყურე ესეთი მეორენაირი კეისი გვაქვს ნიკა. ხო. ეს იყო ისა რა, ანუ Angel, ეს არის Devil. ხო, დავაი. ეს სამი ცალი. დავაი დაუშვი. ეხა რო დანა დააგდოს შენ ძმობას ვიცი. ეუ. მე მგონი ჩემისგან ძალიან შორს ვარ. მე მგონი ძალიან ჩემი. აი. მიდი რა, მიდი გთხოვ რა. ეუ. კაი, და ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ აბა? ამ შემთხვევაში უყურე ესეთი გამონათქვამია. ვინც ნებდება, ის ნებდება, ვინც არ ნებდება, ის ბოლომდე აგებს, ხო? უყურე ხა? ძალიან მარტივი ძმა. წავაკეთე. კარგი, კარგი მოიცადი, არ გვეჩქარება არსად. ეს 2x დავსვათ უცებ 237 დოლარი. უცებ მოვიგოთ, ხო? ვა, რა ფორმაში ხარ რეზიტო? მე ხოძე ვარ დღეს, მოიცადე. ხალხო არ აგებს იმენას, სულ იგებს მაინც, ხო? ეს 1 და 5-ზე გავუშვათ. დავაი. ოპა, რა ჭანზე ხარ რე ვა ჩემი კაი. ეგრე რომ მეუნებ, ეხა ჩავიჯვამ სადღაც. მოიცა არა ბიჭო, რა ის ძახი. დავაი. მოვიგეთ. რა ხარ ბიჭო ასეთი ჩემი კაი? დამიტყის. კარგი ხარ. კაი, ეს გავყიდოთ 611 დოლარი, ნუ არა უშავს. აქ რომელი ყუთი ავირჩიოთ? მარჯვენა. მარჯვენა. კაი, რა ადრე. კაი, 14000 გვაქვს, ეს რომელი ყუთი? მარცხენა. ეს ბოლო? დავაი. აი, ესეც თუ მოიგე და ვაი. ო, კაი, კაი, არ უყურებთ, არ უყურებთ. უყურე, ამ კეისს ქვია ჩან ჩინ დონ. დავაი. ეხლა უყურე ბათერფლაი რო დააგდო, შეიძლება ყლისფერმა მივიღო. არა, აპგრეიდ შევდივართ 65 დოლარი. 2x ნიშნავთ ეს მაქინას გავდივართ, აი მე ჩემი დაგვერხა. არა უშავს, ნუ ნერვიულობ. ბათერფლაია უეჭველი დოთი. ბიჭო, არ ეტყობა რაღაც. ინერვიული. ვა. ვა. ეხლა სულ დავპროფიტით პიზდეცია, დანა გთხოვ. აუ, ეს რა არის, ერთი 200 დოლარი ღირს ხო თუ რაღაც. ბიჭო, ნუ მაინც კაი თემაში ვართ, ხო? დავაი. კაი, რამდენი დოლარი გვქონდა თავიდან 700, ხო? მე მგონი 700-მდე რა და 900 გავეშვით, დავაი. ხალხო, უყურე შეირგეთ. ანუ ჩვენ ეხლა ძალიან ვურისკავთ, იმიტომ რომ სამჯერ მოგვცა შანსი და ანუ თუ ესე გაპროფიტებთ, გაიტანეთ, ანუ რა რატო ეთამაშებით რა. აი, იმიტომ რომ ეს დაგემართებათ, ეხლა რა ჩვენ დაგვემართება. მე. რაო? რაო? არ გაიტანოთ. ორზე ავედით შენ. ვიცო, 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 ვიცო. ხო. დავაი, ეხა რო ეს რო დააგდოს დოთი ეხა შეიძლება ეს რა ღირს ბიჭო, მოიცადე, მოიცადე. ძვირი ეღირება შენ, მოიცადე. არა. ძვირი ეხა ღირს უყურე შეჩემა. აუ რა იდიოტი ვარ. მოიცა, არ ხარ იდიოტი. აა ხარ ბიჭო, იდიოტი ხარ. კაი, მოიცა ეხა, აი სისულელი არ ვქნათ. დავაი. 400 დოლარიანი, დააჭირე მით. კაი, გორული ხელი რამე იქნება გორული. აუ 400 დოლარი პიზდეცი. კაი, 1200 დოლარის მოდი. კაი, შეჩემა, რა ამბავია. გავიჯვით, მე მგონი ხოშია. ხო და აი 2000 დოლარზე უნდა გაჩერებული იყავით მეგობრებო, ჩემი. ჩვენი ბრალია რა, მაგრამ უყურე დოთი აქ შეგვიძლია 5x და ჩავიჯვათ. მოკლედ ხალხო, ესე იგი რას გვეუბნება მაგალითი, რომ რაღაცას რო გიგდებს, უნდა რა ქნა შეირგო ძმაო. აუ, აუ. მოიცა, ეხა ის წააგე? დავსვი. დასვი? კი, მოიცა. რამდენი გაქვს? აი ხა თუ არ გავარდა კარამეტი გამოვკლებდები. კაი, შენი დედის თავი მოვტყან 10x და ჰა. ვაიმე ბიჭო. არა. გადავედით 10 დოლარი გიქეიზებს მე მგონი. მოიცადე. იმენა ძალიან ცუდ ხეში ხარ აი ესეთ რაღაცას ვაკეთებ ეხა. ოლინი, რაც არის არის. კაი, 1300, მარცხნივ თუ მარჯვნივ? მოდი მარჯვენა. აქეთ? ხო, დავაი. მარჯვენა კაია. ნუ აზრი არ ქონდა. მოკლედ ხალხო, გამოიყენეთ პრომოკოდი. მოი ჩეჩემა, რაც ხაფული ხო გვაქვს კი, მოვრჩი ჩეჩემა აგე. ვაფშე აღარაფერი. ეგ ეს ხო გაქვს ჩეჩემა, დავა. აჰა, 4 ცალი ჩავ. მოკლედ ხალხო, ესე დააგდო მეგონი, დააგდო. არა, გამოიყენეთ პრომოკოდი LCCSGO დეპოზიტის დროს და მიიღეთ გათამაშებაში მონაწილეობა, სადაც 1400 დოლარს ვათამაშებთ, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. მომავალ შეხვედრამდე. კარგად. კარგად.